ბათუმში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციები გამოძიებას უნდობლობას უცხადებენ. გორგილაძის ქუჩაზე მდებარე ლომბართან თითქმის 24 საათიანი მორდგეობის შემდეგ საიას იურისტებმა თანამოაზრეებთან ერთად ტერიტორია დატოვეს. მათი განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ სამართალდამცავებმა მტკიცებულებები ნაწილობრივ გაანადგურეს, ისინი ჭეშმარიტების დამტკიცებას სასამართლოში გააგრძელებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს საშური ოპერატიულობით, ანუ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თანამშრომლების დაკითხვისას, სამართალდამცავთა ორგანოებმა გამოაცხადა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია სამართალდამღვევად. დღეს ჩვენ ველოდებით, თუ როდის მოხდება ამ ფაქტების გამოვლინება და ვტოვებთ ამ ტერიტორიას. დღეს ამ აქციით, ამ განცხადებით წვიტავთ ამ ობიექტზე დარაჯის პოზიციაში ყოფნას. იქიდან გამომდინარე, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროდან და პროკურატურიდან ქმედით ღონისძიება ვერ დავინახეთ და ჩვენ არ გვაქვს იმედი, რომ ისინი ამ საქმის გახსნისთვის იმოქმედებენ, ყველაფერს აკეთებენ დღეის მდგომარეობით იმისთვის, რომ საქმეზე არ დადგინეს ობიექტური ჭეშმარიტება. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირება შეუძლებელი აღმოჩნდა. აჭარის მთავარი პროკურორი კი აცხადებს, რომ საქმეს გენერალური ინსპექცია იძიებს. ლევან გზირიშვილი მტკიცებულებების განადგურების დანაშაულის სიმძიმეზე საუბრობს. გენერალური ინსპექციასთან ერთად, რომ არ მომხდარიყო აუშვათ პარალელური გამოძიება და ეს არ შეიძლება იყოს, ჩვენ ველოდებით, სანამ გენერალური ინსპექცია დაასრულებს თავის შემოწმებას, თქმა უნდა, არ შეიძლება განადგურება თუ საქმისათვის სისხლის სამართლის დანაშაულს ეხება და იქ მტკიცებას შეგნებულად, როგორც მტკიცებას განადგურეს პირიეს დანაშაულია და გამოძიებას ექვემდებარება. ინტერნეტით საიას იურისტებისა და ვალერი თელიას დაპირისპირების ამსახველი ახალი ვიდეო მასალის გავრცელების შემდეგ საიას თავმჯდომარე გია ქარცივაძე აცხადებს, რომ სამართალდამცავებს უფლება არ აქვთ თვალიდახუჭონ ფაქტებზე, რადგანაც ვიდეოში გარკვევით ჩანს თელიას აგრესიული საქციელი. აღნიშნული კადრები არსებითად არ განსხვავდება იმ კადრებისგან, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავის ოფიციალურ ვებგვერდზე ატვირთა, მაგრამ იქ შინაგან საქმეთა სამინისტროს ალბათ უყურადღების გამო გაიპარა. იგივე შეხლა შემოხლა, თუ როგორ ექაჩება ბატონი ვალერი თელია ჩვენს მსხვილს და რა ტანჯვა წამებაში ხავს, იგივე ჩდება ჩანს აქა. უბრალოდ უფრო ახლო კადრია და მოქალაქეს გადაღებულია. დიდი მადლობა მას, რომ გამოიჩინა საზოგადოებრივი აქტიურობა. საქართველოს იურისტთა ასოციაციის ცენტრალური ოფისის წევრები გენერალურ ინსპექციის წარმომადგენლებთან შეხვედრას გეგმავენ.